שאם את מחכמה לתאומה, תאומה, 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 О, берусь это, фигура. დღევანდელს პატივს მივაგებთ საქართველოს ერთიანობისათვის დაღუპული ადამიანების ხსოვნას. დღეს მოგეხსენებათ 27 სექტემბერია, სოხუმის დაცემის დღე და ეს ერთ-ერთი ტრაგიკული დღეა მთელი საქართველოს ისტორიის მანძილზე. 29 წლის წინ ასიათასობით ადამიანს მოუწია საკუთარი ეზოს, მიწაწყალის და კარის დატოვება. ზოგმა საჰაერო გზით, ზოგმა საზღვაო გზით, ზოგმა ფეხითაც გადმოლახეს ის ეგრეთ წოდებული მძიმე დღეები და მძიმე კილომეტრები. ეს ყველაფერი წარსულია და მე წამს, რომ მომავალში აუცილებლად მოვა და აუცილებლად დადგება ის დრო, როდესაც ჩვენ ხუჯრიან ლამაზ დროშას სავაფრიალებთ, როგორც აფხაზეთში, ასევე სამაჩაბლოში. ეს ყველაფერი უნდა მოხდეს აუცილებლად, ჩვიდობიანი გზით. სოხუმის დაცემის დღე ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღეა საქართველოს უახლეს ისტორიაში. დღეს 29 წლის შემდეგ ჩვენ პატივი მივაგეთ ამ დღის შედეგად დაღუპულ მებრძოლებს. ჯერა რომ მალე დადგება ის დრო, როდესაც ჩვენ დავიბრუნებთ დაკარგულ ტერიტორიებს და ჩვენს აფხაზ და ოს ძმებთან ერთად მშვიდად ვიცხოვრებთ ძლიერ და განვითარებულ სახელმწიფოში. ტკივნეული და ძალიან აი მძიმე დღეა ჩვენთვის საქმე. მაგრამ ასევე სასიხარულოა ეს რომ ერთმანეთს რო ხვდებით, ცოცხალები რო ვართ. ვიგონებთ ჩვენ დაღუპულ მეგობრებს და ჩვენ ძმებს, ოფიცრებს, რიგითებს.